სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება რუსთავიორის საქმეზე გადაწყვეტილების ბეჭდური ვარიანტი ასთა სხვადასხვაობის მიზეზი ხდება, როგორია მხარეთა პოზიციები. ფარული ჩანაწერების საქმეზე ბრალდებულთა წრე ფართოვდება, ვინ ატვირთვა სოციალურ ქსელში პირველმა დეპუტატის პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო, ბრალი კიდევ ორ პირს წარედგინა. პირველი ქართული კოსმოსური ობიექტის დღე. ღია კოსმოსში ქართული თანამგზავრი 1999 წელს გაუშვეს. როგორია გენერალური კონსტრუქტორის ემოციები 20 წლის შემდეგ. ლატვიელი მხატვრის მიერ საქართველოში შექმნილი ნამუშევრები. იულია სტრაუმეს ექსპონატები თბილისიდან ლატვიაში მიდის. მოგესალმებით, ეთერში ამოამბის მთავარი გამოშვება ახალ ამბებს მარიამ ბაშაძე და ნიკა მუკბანიანი წარმოგიდგენთ. საღამო მშვიდობისა. სტრასბურგის სასამართლოს მიერ რუსთავიორის საქმეზე გადაწყვეტილების გამოქვეყნებიდან მე-6 დღეს საკითხი ისევ საკამათოა. მხარეთა ასთა სხვადასხვაობა ამჯერად ევროსასამართლოდან მიღებულმა წერილმა გადაწყვეტილების ბეჭდურმა ვარიანტმა გამოიწვია. ნიკა გვარამია წერილის საფუძველზე ამტკიცებს, რომ იუსტიციის სამინისტრომ კანონი დაარღვია და ქიბარ-ხალვაში რუსთავიორის მესაკუთრედ ნაჩქარევა დაღიარა. იუსტიციის სამინისტროში კი ტელეკომპანიის ყოფილი გენდირექტორის განცხადებას უსაფუძვლო PR კამპანიას უწოდებენ და სამართლებრივ განმარტებებს აკეთებენ. რისი გასაჩივრების უფლება უტოვა საერთაშორისო სასამართლო მხარეებს და დაირღვა თუ არა კანონი ხალვაშის მესაკუთრედ დარეგისტრირებით. მხარეთა პოზიციები ანა ბროლაძის სიუჟეტში. რუსთავიორთან დაკავშირებით სტრასბურგის გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ გახდა სადაო. მას შემდეგ რაც ყოფილმა გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ Facebook-ზე დაწერა, რომ ევროპული სასამართლოდან გადაწყვეტილების ბეჭდური ვერსია და წერილი მიიღო, რომელშიც მითითებულია, რომ გადაწყვეტილება საბოლოო არ არის და ძალაში მხოლოდ 19 ოქტომბრიდან შევა. თან მხოლოდ მას შემდეგ, თუ მხარეები ამ გადაწყვეტილებას სტრასბურგისვე დიდ პალატაში არ გაასაჩივრებენ. ნიკა გვარამიამ ხელისუფლება ქიბარ-ხალვაშისთვის ქონების სწრაფად გადაფორმებაში დაადანაშაულა. დღეს დილით რუსთავიორის ეთერში არხის იურისტმა დიმიტრი საძაგლიშვილმა თქვა, რომ აუცილებლად გაასაჩივრებენ იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილებას, როგორც ქიბარ-ხალვაშის საკუთრების რეგისტრაციის, ისე გენერალური დირექტორის რეგისტრაციის ნაწილში. ჩვენ ბუნებრივია იუსტიციის სამინისტროს ამ ქმედებებს აუცილებლად გავასაჩივრებთ და ყველა სამართლებრივ მექანიზმს გამოვიყენებთ ჩვენი უფლებების დასაცავად. ეს არის საკმაოდ მძიმე ბრძოლა, რომელიც დაიწყება ძალიან მალე. ამ განცხადებებს ცოტა ხანში იუსტიციის სამინისტრომ სპეციალური განცხადებით უპასუხა. უწყებამ ის წერილი გამოაქვეყნა, რომელიც როგორც მხარემ სახელმწიფომაც მიიღო. წერილში 18 ივლისის გადაწყვეტილების მსგავსად აღნიშნულია, რომ რუსთავიორთან დაკავშირებით სტრასბურგის სასამართლომ მიზანშეწონილად არ მიიჩნია იმ დროებითი მექანიზმის ძალაში დატოვება, რომლითაც სტრასბურგმა 2 წლის წინ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება შეაჩერა. 2017 წელს ქართულმა თემიდამ რუსთავიორი ქიბარ-ხალვაშს მიაკუთვნა. იუსტიციის სამინისტრომ საქართველოს მთავრობამ 18 ივლისის გადაწყვეტილება კი არ აღასრულა უზენაესი სასამართლოს 2017 წლის 2 მარტის გადაწყვეტილება, რომელიც ძალაშია და რომელიც უბრალოდ არ სრულდებოდა სტრასბურგის დროებითი ღონისძიების გამო. ეს დროებითი ღონისძიება მოიხსნა, ეს აღარ საჩივრდება, შესაბამისად აღარ არსებობს წინააღმდეგობა, რის გამოც არ უნდა აღსრულებულიყო. სახელმწიფო უარს ვერანაირი მიზეზით ვერ ეტყოდა რეგისტრაციაზე. ის რომ ერთ დღეში მოხდა, ეს დაჩქარებული წესია და ათასობით ესეთი პრეცედენტი არსებობს, რომ ესე მუშაობს იუსტიციის სახლი. რუსთავიორის გარშემო სტრასბურგის გადაწყვეტილების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას სპეციალური ბრიფინგით გამოეხმაურა არხის ახალი გენერალური დირექტორი პაატა სალია. გადაწყვეტილებაში შავი თეთრზე წერია, რომ უნდა გაუქმდეს ის დროებითი ღონისძიება, რომელიც იყო ერთადერთი დამაბკოლებელი გარემოება საქართველოში მიღებული გადაწყვეტილების დასარეგისტრირებლად და ქიბარ-ხალვაშის ამ კომპანიის მესაკუთრედ აღრიცხვასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ყველანაირი სპეკულაცია ამასთან დაკავშირებით არის ყოველგვარ საფუძველს მოკლებული. სტრასბურგში რუსთავიორთან დაკავშირებულ დავაში სახალხო დამცველი და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მესამე მხარედ იყო ჩართული. დღეს ომბუდსმენის და საიას ხელმძღვანელიც ამბობენ, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე რუსთავიორის წილების ქიბარ-ხალვაშისთვის გადაფორმებით კანონი არ დარღვეულა. მთავარი და მნიშვნელოვანი აქ არის, რომ შერევის მექანიზმი არ არის ძალაში. სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგად სამართლებრივი წინაპირობა, რომელიც აიძულებდა რეესტრს, რომ არ მოეხდინა გადაფორმება და ახალი მესაკუთრის დაფიქსირება რეესტრში, ასეთი რამ სამართლებრივად
არ იყო და მიზანშეწონილობა შეიძლება სხვა არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ უმჯობესი იყო, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიეღო და გვინახა საბოლოოდ რა პოზიცია ქონდა მათ შორის დიდ პალატას, თუმცა ამ ნაწილში გადაწყვეტილება ისედაც არ საჩივრდება, ანუ დროებითი ღონისძიების ნაწილში არ საჩივრდება გადაწყვეტილება და ის ამ ნაწილს არ შეაჩერებდა. იუსტიციის სამინისტროში დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს რისი გასაჩივრების უფლება აქვთ კერძო დავის მხარეებს. სტრასბურგში 7 მოსამართლის მიერ განხილულ საკითხებს შორის ერთადერთი გადაწყვეტილება აღმოჩნდა 100-თა სხვადასხვაობის საგანი. ერთი მოსამართლე არ დაეთანხმა 6 კოლეგის მოსაზრებას, რომ რუსთავიორმა ურთმელიძისა და თოდუას მოსამართლეობის პირობებში სამართლიანი სასამართლოს უფლებით ისარგებლა. ერთი ევროპელი მოსამართლის ამ განსხვავებულმა პოზიციამ დავის მონაწილე მხარეებს მე-6 მუხლის სტრასბურგის ზედა პალატაში გასაჩივრების შესაძლებლობა მისცა. რუსთავიორის ეთერით დილით იურისტის მიერ გაკეთებული განცხადებები, რომ არხი გადაწყვეტილებას სტრასბურგში აუცილებლად გაასაჩივრებს, ახალ გენერალურ დირექტორს უპასუხოდ არ დაუტოვებია. ჩვენი არხის ერთ-ერთი იურისტი, იგი საუბრობდა, რომ აპირებს რაღაც გადაწყვეტილების გასაჩივრებას, მე არ ვიცი რა სტატუსით შეეცდება ეს ამის გაკეთებას და თუ ის თulis რომ ის აღარ არის გუნდის ნაწილი და აღარ არის ამ კომპანიის თანამშრომელი, არჩევანი მისია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს კომპანია დღეს არის ქიბარ ხალვაშის საკუთრება, მე ვარ ამ კომპანიის დირექტორი და მე არ ვთვლი რომ რაიმე გადაწყვეტილება სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორმა უნდა გაასაჩივროს. მით უმეტეს რომ ესეთი მექანიზმი და საფუძველი აღარ არსებობს. მე ეხლა არაფერს არ ვასაჩივრებ. შესაბამისად, როცა მე საუბარი მქონდა მათ შორის პალატის გადაწყვეტილების გასაჩივრებას დიდ პალატაში, ვამბობდი, რომ ეს არის ყოფილი დამფუძნებლების მისაღები გადაწყვეტილება და სავარაუდოდ ისინი ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ. რუსთავიორთან დაკავშირებული სტრასბურგის გადაწყვეტილება დღეს კიდევ ერთხელ გახდა პოლიტიკური ბრალდებების მიზეზი. ყველა სამართლებრივი საშუალება და ბერკეტი უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ თუ არის 1% მაინც შანსი სიტუაციის შემოbrunების, ბუნებრივია ჩვენ ეს 1% შანსიც არ უნდა გავუშვათ ხელიდან. პარტნიორთა კრების მოწვევა, ქიბარ ხალვაშის მფლობელობაში გადასვლა ტელეკომპანიის პატასალიას დანიშნვა, ეს ყველაფერი 2 საათში მოხდა, ხო? დღეს ჩვენ მივიღეთ აბსოლუტურად ლოგიკური განმარტება სტრასბურგიდან, სადაც წერია, რომ 19 ოქტომბრამდე არანაირი ცვლილება ამ მიმართულებით არ უნდა განხორციელებულიყო. ასე რომ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ ჩაიგდო თავი ძალიან მძიმე მდგომარეობაში. როდესაც ეს შუალედური, ანუ დროებითი ზომა მიიღო სტრასბურგის სასამართლომ გახსოვთ ადრე, რუსთავიორთან დაკავშირებით ის იმ წუთასვე გახდა შესრულების საგანი და მისი გასაჩივრება არ მომხდარა, შესაბამისად მისი გასაჩივრება არ მოხდება და არ ხდება ახლა. კონვენციური უფლებების ნაწილში გასაჩივრების უფლება აქვს მხარეებს, მაგრამ ეს არანაირად არ უკავშირდება იმ ტრანზაქციებს და გადაწყვეტილებებს, რომელიც სახელმწიფომ ჩვენს ქვეყანაში მართლმსაჯულების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გაატარა. იურისტები თანხმდებიან, რომ სტრასბურგის მიერ შეჩერების მექანიზმის გაუქმებამ ქიბარ ხალვაშს სრული უფლება მისცა საჯარო რეესტრისთვის ქონების დაკანონება მოეთხოვა. რაც შეეხება სამართლიანი სასამართლოს უფლებით სარგებლობას, დავის მხარეებს მე-6 მუხლის სტრასბურგში გასაჩივრების საშუალება 3 თვის ვადაში აქვთ. ახალი დეტალები ფარული ჩანაწერების საქმეში დღეს ბრალი კიდევ 2 პირს წარედგინა, მათ შორის ერთ-ერთი შინაგან საქმე და სამინისტროს მტკიცებით ის პიროვნებაა, რომელმაც დეპუტატის პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული კადრების სოციალურ ქსელში პირველმა ატვირთა. ბრალდებული საქართველოს მოქალაქეა, რომელიც 2019 წლის იანვარში ჩადენილი მკვლელობისთვის სომხეთში ამჟამად პატიმრობაში იმყოფება. გამოძიების ინფორმაციით მას დეპუტატის ფარული ვიდეო ციხეში ყოფნისას რუსეთის მოქალაქემ გადაუგზავნა. გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ კადრები ფარულად უკანონოდ 2012 წლის მაისის თვეში გადაიღეს, რისთვისაც 2016 წელს გასამართლებულები არიან ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნები. გიორგი კობერიძე დეტალებით. თითქმის 6 თვიანი ძიების შემდეგ გამოძიება ამტკიცებს, რომ დაადგინა პირი, რომელმაც ინტერნეტში პირველმა გაავრცელა ერთ-ერთი პოლიტიკოსის პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები. გამოძიების ინფორმაციით ის მკვლელობისთვის გასამართლებული დიმიტრი ანდრეევია და სასჯელს სომხეთის ციხეში იხდის. ფარული ჩანაწერის გავრცელების საქმეზე ბრალდებული სოციალურ ქსელში დარეგისტრირებულია ბუბა ლომთათიძის სახელით და კადრები მისი მობილური ტელეფონიდან აიტვირთა. თუმცა გამოძიების ცნობით პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები, რომელიც 2012 წლის მაისშია გადაღებული, მას რუსეთის მოქალაქემ წარმოშობით ქართველმა მზია დოლბაძემ გაუგზავნა. აღნიშნული კადრები ამ სოციალურ ქსელ Facebook-ის მესენჯერის საშუალებით
რუსეთის ფედერაციის მოქალაქე მ-ds-გან მიიღო. სომხეთის სასჯელახსრულების დაწესებულებიდან ამოღებულია D100 მობილური ტელეფონი. სწორედ ამ მოწყობილობიდან იქნა გავრცელებული ვიდეო მასალა. მზია დოლბაძეს და ასევე დიმიტრი ანდრეევს, რომელსაც გამოძიება ფარული კადრების პირველ გამავრცელებელს უწოდებს, ბრალი დაუსწრებლად წარედგინათ და პატიმრობად შეეფარდათ. ორივე ბრალდებულს სავალდებულო წესით დაენიშნა ადვოკატი. ბრალის დადგენილება 15 ივნისით თარიღდება და ამ დადგენილებაში წერია, რომ დიმიტრი ანდრეევმა ბუბა ლომთათიძის სახელით კადრები 31 იანვარს გაავრცელა. დიდი ხნის ნაცნობობა ჰქონდათ და ჰქონდათ მიმოწერა და ეს ურთიერთობები. ერთ-ერთი ბრალდებულის მზია დოლბაძის ადვოკატს არ აქვს ინფორმაცია, საიდან მოხვდა კადრები მისი დაცვის ქვეშ ყოფის მობილურში. მას ბრალდებულთან კომუნიკაცია არ ქონია, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით დოლბაძესა და ანდრეევს შორის მიმოწერისას საუბარი იყო, თითქოს დოლბაძეს პირადი ცხოვრების კადრები ავსტრიიდან გაუგზავნეს. საიდან აქ კადრები არ ჩანს საქმის მასალებიდან, მაგრამ ფაქტია, რომ ანდრეევს მან გადაუგზავნა და გასავრცელებლად. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენთვის უცნობია თვითონ მზია დოლბაძის პოზიცია და ის არ ესწრება, იგულისხმება, რომ ის წარდგენილ ბრალდებაში თავს დამნაშავედ არ ცნობს. რაც შეეხება მეორე ბრალდებულს, დიმიტრი ანდრეევს, სოციალურ ქსელში მან ბუბა ლომთათიძის სახელით ჯერ კიდევ 6 თვის წინ დაწერა, რომ პოლიტიკოსის კადრები მან ატვირთა. გამოძიებასთან კითხვები აქვს ეკაბესელიას, რატომ დასჭირდა რამდენიმე თვე ამ პირისთვის ბრალის წარდგენას, რა მიზანი ჰქონდათ მათ და რატომ უთხრეს რამდენიმე დღის წინ საგამოძიებო უწყებაში, რომ კადრების გამავრცელებელი დადგენილი არ არის. ცოტა მეტი სერიოზულობა საჭირო, ვიდრე ასეთი ასე ვთქვათ, სატყუარების გადაგდება. თავარი კითხვა დავსვი, იყო თუ არა ეს პირველი წყარო და მითხეს, რომ ეს არ არის პირველი წყარო და რომ პირველ წყაროს ვერ ადგენდნენ. ეკაბესელიას განცხადებები და ორი პირის მიმართ ფარული კადრების გავრცელების გამო ბრალის წარდგენა შეფასებების ერთ-ერთი მთავარი თემა გახდა. განცხადებები გაკეთდა ნაციონალური მოძრაობის წევრების მხრიდანაც, რომელთა მმართველობის პერიოდშიც გამოძიების ინფორმაციით მოხდა ერთ-ერთი ოპოზიციონერი ლიდერის პირადი ცხოვრების კადრების გადაღება, რომელიც რამდენიმე თვის წინ გავრცელდა. ვინ შეუტანა ეს პირი ტელეფონისაგან აღმოაჩნდა, ან რატომ არ იძიებენ, რატო ახსენდებათ მას შემდეგ, რაც სამართლიანად მიმართავს ეკაბესელია ამ საკითხის გამოძიებას, ესეც თავის დავად იმის მაჩვენებელია, რომ ხელისუფლებას უნდა დავიწყებას მიეცეს ეს თემა. ვისურვებდი, რომ ეს გამოძიება დროში უფრო სწრაფად დასრულებულიყო. ის წინა რეჟიმი, რომლის კისერზეც არის 10,000-ობით და 100,000-ობით პირადი ცხოვრების ამსახველი ჩანაწერის გაკეთება, ის რეჟიმი ჩვენი ხელისუფლების პირობებშიც ახერხებს და აწყობს მორალურ ტერორს. სამიზნედ არის ამოღებული სწორედ ქალები, ვინაიდან ის კადრების გავრცელება ახდენს ხოლმე მათი როგორც საჯარო ფიგურის დისკრედიტაციას, განადგურებას და პოლიტიკური ველიდან გაქრობასაც კი. პირადი ცხოვრების საიდუმლოების ხელყოფის მუხლით ბრალდებულ პირთა რიცხვი 21-მდე გაიზარდა. მანამდე 19 პირი პასუხისგებაში გასული თვეების განმავლობაში მიეცა. ამ კადრების გადაღების საქმეზე კი 2016 წელს ძალოვანი უწყების ყოფილ თანამშრომლებს გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანეს. დღეს პირველი ქართული კოსმოსური ობიექტის დღეა, ზუსტად 20 წლის წინ 1999 წლის 23 ივლისს ღია კოსმოსში პირველი ქართული კოსმოსური ობიექტი გავიდა. რეფლექტორული ანტენა ქართველი სპეციალისტების მიერ თბილისის საავიაციო ქარხანაში დამზადდა და საგურამოს კოსმოსურ ნაგებობათა ცენტრში გამოსცადეს. თანამგზავრი ევროპის მასშტაბით ყველაზე დიდი კოსმოსური ობიექტია დღემდე. წარმატებული ექსპერიმენტი 20 წლის შემდეგ მოამბესთან კოსმოსური ობიექტის გენერალურმა კონსტრუქტორმა აკადემიკოსმა ელგუჯა მეძმარიაშვილმა გაიხსენა. გიგანის რეპორტაჟი. მიუხედავად იმისა, რომ მშობლებს მისი ექიმობა სურდათ არჩევანი ტექნიკური უნივერსიტეტის სამშენებლო ფაკულტეტზე შეაჩერა. თავიდანვე იცოდა, რომ კონსტრუქტორი გახდებოდა. მშენებლობასთან ერთად ინტერესი ჰქონდა საფრენი აპარატების მიმართ. მიზნით, სოდნით და გამოცდილებით სურვილი აისრულა და ასე გახდა ელგუჯა მეძმარიაშვილი პირველი ქართული კოსმოსური ობიექტის გენერალური კონსტრუქტორი. ქართული ხელთქმნილი ნაკეთობა მოწყდა დედამიწის მიზიდულობას და გავიდა უკიდეგანო კოსმოსში. ეს იყო განსაკუთრებული წუთები. გაიშალა ბრწყინვალედ. დედამიწის პირობებში ასეთი მიღწევა შეუძლებელია, იმიტომ იქ უწონადობაა და ყველა პარამეტრი მოხსნილია. 20 წლის შემდეგაც უჭირს ემოციების გარეშე გაიხსენოს ქართული თანამგზავრის ღია კოსმოსში გაშვების წუთები. რუსეთს რამდენიმე წარუმატებელი ექსპერიმენტის შემდეგ სურდა მსოფლიოსთვის დაემტკიცებინა, რომ ორბიტალურ სადგურ მირს ჯერ კიდევ ჰქონდა მუშაობის რესურსი. შედეგად გაჩნდა შეთავაზება ქართველ კონსტრუქტორებთან. 6.4 მეტრი გაბარიტის მქონე გასაშლელი რეფლექტორი ქართველი სპეციალისტების მიერ თბილისის საავიაციო ქარხანაში დამზადდა, რომელიც საგურამოს კოსმოსურ ნაგებობათა ცენტრში გამოსცადეს. პირობა ასეთი ობიექტს ვქნიდით ჩვენ,
ვაპროექტებდით ჩვენ წინა საფრენოსნო გამოცდები ტარდებოდა თბილისის სასტენდო კომპლექსში, მზადდებოდა კონსტრუქცია გასაფრენა თბილისში და იგზავნებოდა ბაიკანურზე. ბაიკანურიდან კოსმოსში გადიოდა, სადაც უკვე ინტერნაციონალური ეკიპაჟი ფრანგი და რუსი კოსმონავტების ერთობლიობით ჩაატარებდნენ ამ უნიკალურ ექსპერიმენტს. ექსპერიმენტის სირთულიდან გამომდინარე ინტერესი დიდი იყო. ქართული კოსმოსური ობიექტი ღია კოსმოსში უპრობლემოდ უნდა გაშლილიყო. გაიხსნებოდა, ეს იქნებოდა სენსაცია მსოფლიოში და ბოლოს და ბოლოს იქნებოდა დოკუმენტალურად დასაბუთებული, რომ კოსმოსში იხსნება კონსტრუქცია და აღწევს სასრულ ფორმას. არ გაიხსნებოდა, ესეც დიდი სენსაცია იქნებოდა. დაიწყო ექსპერიმენტი, როგორც კი აღმოჩნდა დეფექტი და კოსმონავტებმა კარგი რუსული, ასე ვთქვათ, ტერმინიც მიაყოლა, როცა აღმოაჩინა და ბუდე ელექტრულ ბუდეში იყო შეერთებული ერთში და უნდა შეერთა მეორეში, იყო 6 ვოლტიანში და შეერთა 27 ვოლტიან კვებაში, სადაც კონსტრუქცია ეგრევე დაიწყო, ასე ვთქვათ, საშტატო რეჟიმში გახსნა. ექსპერიმენტი წარმატებით დასრულდა. 5 დღის შემდეგ ობიექტი სადგურს ჩამოსცილდა და მოძრაობა დამოუკიდებელ ორბიტაზე დაიწყო. ევროპისთვის ეს დღემდე უპრეცედენტო შემთხვევაა. დღევანდელი კოსმოსური კონსტრუქციების უმეტესობა სწორედ ქართული კონსტრუქციების ბაზაზეა დაფუძნებული. გენერალ-მაიორი მეძმარიაშვილი საქართველოში კოსმოსური ტექნიკის და სამხედრო საინჟინრო სამეცნიერო დარგების ფუძემდებელია. მიღებული აქვს 2 ამერიკული და 2 ევროპული პატენტი. როცა ახალგაშვებული იყო კონსტრუქცია, იყო უფრო ემოციური ტალღების შემოტევა, იცი, რომ აი ამ ხელა მოვლენა მოხდა და ორბიტაზე გავიდა პირველი ქართული კოსმოსური ობიექტი. დღეს უკვე უფრო გააზრებული ეს ყველაფერი და უკვე ხვდებით იმ მნიშვნელობას, თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა მას საქართველოს ისტორიისთვის. თვითონ ობიექტს არავითარი წარწერა არ უნდა ყოფილიყო, ასეთი იყო შეთანხმება. მაგრამ როგორც იტყვიან, მაინც წაგვცდა ხელი და უკვე როდესაც შეფუთვა უნდა დაგვეწყო წინ საღამოს გურამ ბედუქაძეს, ჩვენს ერთ-ერთ კონსტრუქტორს, მეცნიერს, თხოვე რომ წარწერა ის იყო ქარხანაში იმ ღამით, გაეკეთებია წარწერა მასზე. მან მივიდა, ეს დავალება ბრწყინვალედ შეასრულა და წააწერა. პირველი ქართული კოსმოსური ობიექტი. წარწერილი იყო ქართულ ენაზე და წარწერილი იყო 3 ადგილას. პირველი ქართული კოსმოსური ობიექტის დღე საქართველოში 2002 წლიდან დაწესდა. მთავარი კონსტრუქტორი მოღვაწეობას ისტორიული თარიღიდან 20 წლის შემდეგაც აქტიურად აგრძელებს. ბოლო წლებში ევროპის კოსმოსური სააგენტოს 3 შეკვეთა შეასრულა, რამაც ქვეყანას სოლიდური ფინანსური სარგებელი მოუტანა. არსებობს მის მიერ შექმნილი დისციპლინა, რომელიც უკვე წლებია ისწავლება. თავადაც ტექნიკურ უნივერსიტეტში ასწავლის და გამოცდილებას ახალ თაობას უზიარებს. პირველი ქართული კოსმოსური ობიექტის მაკეტიც დღემდე სწორედ ტექნიკური უნივერსიტეტის დარბაზს ამშვენებს. დღის სხვა ახალ ამბებს ნიკა მუკბანიანი გაგვაცნობს. პარლამენტის შენობასთან უკვე 33 დღეა აქცია უცვლელი მოთხოვნით გრძელდება. აქციის მონაწილეები შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას ითხოვენ. მიმდინარე აქციას რამდენიმე დღეა გადაცემის ფორმატი აქვს. ყოველ დღე 20 საათსა და 20 წუთიდან 22 საათამდე Facebook-ისა და სხვადასხვა მედია საშუალებების პირდაპირ ეთერის მეშვეობით მედია პროექტის სირცხვილია მაუწყებლობს. აქციის ორგანიზატორების განცხადებით ამ გადაცემის მიზანი სხვადასხვა პროფესიის სტუმრებთან ერთად აქციასთან დაკავშირებული საკითხების მიმოხილვაა. გადაცემას სირცხვილია სტუმრები დღეს დამოუკიდებელი დეპუტატი ეკა ბესელია და ადვოკატი ბექა ბასილაია არიან. 20-21 ივნისის მოვლენებზე სასამართლოში მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით ირაკლი ოქრუაშვილი გამოიკითხა. პოლიტიკური მოძრაობა გამარჯვებული საქართველოს ლიდერის გამოკითხვა 9 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. ირაკლი ოქრუაშვილი მიიჩნევს, რომ გამოძიებას მასთან მხოლოდ ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა ჰქონდა. მისივე შეფასებით მიმდინარე გამოძიების ფარგლებში სიმართლის დასადგენად აუცილებელია პარტია ქართული ოსნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის გამოკითხვაც. 5 საათის განმავლობაში პასუხობდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების შეკითხვებს მოქმედი გენერალური პროკურორი. შალვა თადუმაძე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატია. გასაუბრების პროცესში მასთან მწვავე შეკითხვები ჰქონდათ საბჭოს არამოსამართლე წევრებს. ადგილი ჰქონდა მცირე კამათსაც. შალვა თადუმაძემ დღეს განმარტა, რომ რატომ უნდა მოსამართლის თანამდებობის დაკავება. ასევე განაცხადა, რომ საკუთარ თავს განიხილავს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობას.
ნატო და გურამკვეზერელების მკვლელობაში ბრალდებულ გიორგი ყუფარაძეს უვადოდ თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. განაჩენის გამოცხადების პროცესს ბრალდებული არ დასწრებია. გიორგი ყუფარაძეს გამამტყუნებელი ვერდიქტი ნაფიც-მამ საჯულებმა გამოუტანეს. ნატო კვეზერელი საკუთარ საცხოვრებელ სახლში 2014 წელს მოკლეს. მისი შვილი კი გაუჩინარებულად ითვლებოდა. მკვლელობის შემდეგ კვეზერელების სახლიდან $12,000 გურამკვეზერელის კუთვნილი ცეცხლსასროლი იარაღი და ძვირფასი ნივთები წაიღეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გურამკვეზერელის ცხედარს კოჯორში ყუფარაძის კუთვნილი საცხოვრებელი სახლის ეზოში მიაკვია. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე საბერძნეთიდან საქართველოში გიორგი ყუფარაძის ექსტრადირება 2018 წელს განხორციელდა. საქართველოს პრეზიდენტი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის მუშაობაში მონაწილეობას მიიღებს. გაეროს 74 გენერალურ ასამბლეაზე, რომელიც ნიუ-იორკში სექტემბრის ბოლოს გაიმართება, დაგეგმილია სალომე ზურაბიშვილის სიტყვით გამოსვლა. პრეზიდენტი ასევე მონაწილეობას მიიღებს რამდენიმე თემატურ შეხვედრაშიც, მათ შორის მდგრადი განვითარების მიზნების, უნივერსალური ჯანდაცვისა და კლიმატის საკითხებზე. დაგეგმილია ასევე ოფიციალური ვიზიტი პოლონეთში. რეგიონების განვითარებისთვის გამოყოფილმა თანხამ 400 მილიონი ლარი შეადგინა, ხოლო განსახორციელებელი პროექტების რაოდენობა 6700-ს აღწევს. ამის შესახებ დღეს გამართულ პრეზენტაციაზე აღინიშნა, სადაც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ რეგიონების განვითარებისთვის გამოყოფილი თანხების ათვისების 6 თვის ანგარიში წარადგინა. ანგარიშის მიხედვით არსებული პროექტებიდან ამ დროისთვის დასრულებულია 750 პროექტი. 3500 მიმდინარეა, ხოლო 700-მდე პროექტი საწყის ეტაპზეა. თანხები დაიხარჯება ისეთი მიმართულებით, როგორიცაა ჯანდაცვის ინფრასტრუქტურის განვითარება, სტიქიის პრევენციის სამუშაოები, სკოლების რეაბილიტაცია და სოფლის განვითარებისთვის საჭირო ღონისძიებები. ამ მიმართულებითაც ლატვიელი მხატვრის ივლისის რაუმე საქართველოში მოღვაწეობის დროს შექმნილი ნამუშევრები მის სამშობლოში გამოიფინება. გასული საუკუნის დასაწყისში ხალიჩებისთვის, თიხისა და ლითონის ნიმუშებისთვის შექმნილი ესკიზები სპეციალური მიწვევით მხატვრისადმი მიძღვნილ საიუბილეო ფესტივალზე იქნება წარმოდგენილი. ექსპონატები ხელოვნების სასახლის ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმში ექსპოზიციის გამგზავრებამდე ლიზა ციციშუმა და ალექსანდრე შერვაშიძემ დაათვალიერეს. ეს არის დამოუკიდებელი საქართველოს ღერბი. ამას თავის საინტერესო ისტორია აქვს. ლატვიელი მხატვრის იულის ტრაუმეს ესკიზის მიხედვით 1921 წელს ირანელი და ქართველი ოსტატების მიერ საგანგებოდ მოქსოვილი ღერბი ხელოვნების სასახლის ხალხური და გამოყენებითი მუზეუმის საცავიდან სამოგზაუროდ ლატვიაში მიემგზავრება. უნიკალურ ექსპონატს, რომელსაც მუზეუმი წლებია ინახავს, ქალაქ გულბენეში ლატვიელი ცნობილი მხატვრისა და საზოგადო მოღვაწის იულეს ტრაუმესადმი მიძღვნილ ფესტივალზე გამოფენენ. შეიქმნა როგორც დამოუკიდებელი საქართველოს ღერბი. ეს ხდება 1918 წელს, მაგრამ მისი დასრულება ვერ მოესწრო, იმდენად რამდენადაც 1920 წელს შემოვიდნენ უკვე ბოლშევიკური მთავრობა და მოვიდა ახალი მთავრობა ხელისუფლებაში. ამ მთავრობამ უკვე იმ ოსტატებს, ესენი თბილისელი ოსტატები იყვნენ ირანელები, სხვათა შორის წარმოშობით ძმები, რომლებმაც მოქსოვეს ეს ორივე ღერბი. ხალიჩური ქსოვით არის შესრულებული. ძალიან საინტერესოა, რომ აქ გამოყენებული არის ბექაოპიზარის ორნამენტი. ეს კი იულის ტრაუმეს მიერ შექმნილი მაქმანების ორიგინალები. ამ ალბომში დაცული თეთრი და ფერადი მაქმანები მუზეუმის საკუთრებას წარმოადგენს, რადგან ნამუშევრები ოსტატმა საქართველოში ცხოვრებისას შექმნა. ცნობილია, რომ ის ჩვენს ქვეყანაში 1907 წელს სამუშაოდ ჩამოვიდა და რამდენიმე წელი ქართველ ოსტატებთან ერთად მაშინდელ კავკასიის კუსტარულ კომიტეტში მუშაობდა. ამავე დროსაა შექმნილი ტრაუმეს კერამიკის ნიმუშებისათვის შექმნილი ორნამენტული დეკორის ესკიზები, ლითონის დამუშავებისას გამოყენებული დეკორი და ასევე ლატვიურ მოტივებზე შექმნილი საცერემონიო ქსოვილები. მუზეუმის ფონდების მცველი ამბობს, რომ საექსპოზიციო ნიმუშები რესტავრირებული და საგანგებოდ შერჩეული იქნა. დადიოდა ექსპედიციებში მთელი კავკასიის მასშტაბით, სპეციალურად შეისწავლა ფოტოგრაფია იმ თვალსაზრისით, რომ ეს ორიგინალებიდან ეს ხალიჩების ფრაგმენტები გადაიღო და შემდეგ ზუსტად იგივე ფერები აკვარელით დაედო და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფლობთ უზარმაზარ კოლექციას ფაქტიურად ორიგინალი ხალიჩებისა. ტრაუმესადმი მიძღვნილი ქართული კოლექციის ექსპოზიცია ლატვიაში 25 ივლისს გაიხსნება და ფესტივალის დასრულებამდე 1 კვირა გაგრძელდება. რამდენიმე წუთში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე საბურთალოსა და ზაგრების დინამოს შორის ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის პირველი შეხვედრა დაიწყება. საქართველოს ჩემპიონი ხორვატული ბარიერს გავლის შემთხვევაში ჩემპიონთა ლიგის შემდეგ ეტაპზე უნგრულ ფერენც ვაროშსა და მალტურ ვალეტას შორის გამარჯვებულ კლუბს დაუპირისპირდება. შეხვედრის პირდაპირ ტელერეპორტაჟს 21 საათსა და 30 წუთზე საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ, ამიტომ არ გადართოთ და დარჩით პირველზე. მომბის მთავარი გამოშვება ამით დასრულებულია. გამშვიდობებით.
გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.